ქუთრისთან და ესე იგი აი მე არ ვიცი ხა ქვეყანა გეუბნება მოდი ჩემთან ტერიტორიულ მთლიანობაზეც დავილაპარაკოთ სამ+3 ფორმატშიც ვილაპარაკოთ უვიზო მიმოსვლა მოგიხსნა ფრენები დავილაპარაკოთ მოდი რა ვილაპარაკოთ გეუბნება და შენ არ მიდიხარ და ამბობ რომ მე ამათთან არ მინდა და მინდა რომ ჩემი ევროპელებთან ვიყო და ეს ევროპელები რას გიკეთებენ შენი ჯალათი სისხლის მწოველი საქართველოს რო აოხრა ის ყავს წამოპლაკული ბუნდესტაგში ადეიშვილის სახით გერმანიის ხელისუფლება ასე აკეთებს ამერიკის სამთავრობო ორგანიზაცია USAID აფინანსებს იმას რომ შენი ქვეყანა ამოგიტრიალოს და მოსამართლეებზე თავდასხმები განხორციელდეს პროკურორებზე და ეს სისხლის მწოველი NGO-ები რომლებიც იღებენ დაფინანსებას ამერიკიდან, ესე იგი როგორმე აქ მოახდინო გადატრიალება. მე მაინტერესებს ახლა. მე არ ვიცი ადამიანს შეურაცხყოფას რომ აყენებს ვიღაცა. ვიღაცის მიმართ უნდა გატარდეს ზომები, უნდა უთხრა ბოლო-ბოლო თუ პასუხს ვერ გაცემ, რომ ერთი შემოულაწულო, მაგრამ ის მაინც ხო უნდა გააკეთო, კაცო, რომ უთხრა ამ ადამიანს, რომ აღარ მიდა შეთან ურთიერთობა, იმიტომ რომ მე შენგან შეურაცხყოფილი ვარ. ხო უნდა უთხრა? ხო უნდა უთხრა ეს? როდემდე შეიძლება ვითმინოთ აი ეს ბოდიში და თავზე ლაფი დასხმა? ეხლა შემოჩენილი არიან ამ მოსამართლეებზე. რატო? ალბათ კითხვა ისმის, იმიტომ რომ როდესაც ეს არჩევნები ჩატარდება და საარჩევნო დავები იქნება, მერე მათმა მოსამართლებმა გადაწყვიტონ იქ საკითხი. გესმით თქვენ? ეხლა გასაგებია ჩვენც გვაქვს პრეტენზიები რიგი მოსამართლეების მიმართ, რომლებიც სააკაშვილის რეჟიმის გარკვეული ანასხლეტები არიან, მაგრამ მე ხელისუფლება და ჩვენ ქართველი ხალხი ნამდვილად არ ვართ ის რომ ეხლა აქ ამერიკელებმა შეგვიცვალოს მოსამართლე. თუ შესაძლებელია ჩვენ უნდა შევცვალოთ. მე არ მყავს ამერიკის შესაძლებელი ხელისუფლება და მოსამართლეები. თუ რამეა მე უნდა შევცვალო ეს და ჩვენ რომ ნახეთ აგერ მათ რაც შეცვალეს იმან როგორ იმუშავა დანიშნეს სახალხო დამცველი როგორ იმუშავა რომ ეხა ლევან იოსელიანი ეხა ბევრი კრიტიკული შეიძლება იყოს შენი მის მიმართ და მეც მაქვს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეხა ლომჯარიასნაირად არ იქცევა არ დგას იქ აი ნაცებთან და ყოველ შემთხვევაში ისე არ იქცევა ანუ არის ამ კუთხით პროგრესი ანუ ჩვენ იმას კი არ ვაბობ რომ კმაყოფილი ვართ და ეხლა რაღაცა მაგრამ ეს არ არის რუპორი ნაცების, ამას ვერ დააბრალებ, ხო? ჯერჯერობით, ეხლა მე რა იქნება, არ ვიცი. ნუ ყოველ შემთხვევაში არც არაფერზე თავს არ იკლავს და ხო, არა, რო არ იკლავს. ხო, ნუ აი, ხო იცი, ცუცა და პროპაგანდაზე რაღაცა. ნუ ცუცა და უარ, არა, ყოველ შემთხვევაში ლომჯარიასავით, არა, ლომჯარიასავით არ იქცევა ყოველ შემთხვევაში და ეხლა ესეც კიდე რაღაცა გი დამნაშავეს არ იქცევს რა. ხო, არა, მაგასთან თან ყოველ შემთხვევაში ეხლა არიან ესენი გავლენის ქვეშ, რომ ესეც პროგრესია, რომ ამათ გონიათ რომ მანდამაიც ეხლა ის არ აქვს გარკვეულწა თუ ნაცები არ დაიცავი, ისი არ ხარ სახალხო დამცველი და ეხლა იმასთან შედარებით რაღაც პროგრესი არ. და ეხლა აი წარმოგვიდგენი რაც ეხლა მოსამართლეებზე ესე კაპიტანი გიგაური, რომელიც ესე იგი აი ამ დარბევების დროს აჯილდოვებდა ადამიანებს და პრემიებს ღებულობდა და რომელიც ესე იგი უსაეჭო ვითარებაში იკარგებოდა ვიღაცეებთან, პალიკო კუბლაშვილებთან და ვიღაცეებთან ერთად და არ განვარცხობ მაგ თემას კიდე. ესე იგი, ქალი გამოდის და ლაპარაკობს კეთილ სინდისიერებაზე. ხო, ხო, ო TV ზვირიდან გამოსული. ხო და კეთილ სინდისიერებაზე როგორ ლაპარაკობს შე კაი ქალო შე და შე ქალი რომელიც სააკაშვილის რეჟიმი რო არბევდა სასაზღრო საზღვის დაცვის სამსახურში იყავი შე კეთილ სინდისიერი როგორ ახა ესე იგი ბოზებმა ილაპარაკო პატიოსნებაზე გაგიგიათ ხალ ხო და ეხლა აიო ჩვენო ეს მშვენიერადზე და ვიღაცები გამოდი ჩვენო მაგალითად აიო რატო უჭერთო კეთილ სინდისიერებაზეო რაღაცა გარკვეულწილა ჩააბარონო ეს ისაო გარკვეული გასაუბრებაო ჩვენო რა აი მაგალითად ჩვენო გავივლით თუ ამაზე თქვენ ვინ გითხრათ რომ მე თქვენ კეთილ სინდისიერები ხართ რა თქვენ რა თქმა უნდა ჩააბარებთ იმიტომ რომ როდის იყო რომ საკუთარ იმას რა ქვია აგენტებს ვინმე წირავდეს ეხლა ესენმა ამათმა უნდა ჩააბარონ კეთილ სინდისიერებაზე რაღაცა ტესტი ვისთან ვინც აფინანსებს და ეხლა ისინი ხო არი თქვია ეკა გიგაური და ეს შენიერაძე არის არა კეთილ სინდისიერი აი ხა ნახე ატეხეს ამბავი და აქ აღმოჩნდა რომ ზოგი მოსამართლეები და ამ სასამართლო სისტემაშიც არის უკვე ჩაბუდებული მათი აგენტურა დაყავს ამ იმას ამერიკის ელს ყოველ კვირა ეს მოსამართლეები ადვოკატები და ეხა იქიდან კარგად ნაპატივცემულები ალბათ ვიღაცები ჩამოდიან და რაღაცა მე მიდი მოვდივარ აქ ესა
ჯერ ეგ ერთით ერთი რამე მინდა ვთქვა. შენ კორპუს რო შეურაცხყოფენ და შენ კოლეგას რო არ უშვებენ ამერიკაში, იმიტომ რომ გვარამიას მიმართ გამოიტანა განაჩენი. აი შე თუ მოსამართლე ხარ, შრაპ როგორ მიდიხარ ამერიკაში, რაღაცა პროტესტი არ გიჩდება? შენი კოლეგა დასაჯეს და შენ გაიქეცი იქა და იმაში მერე რამეს მაინც აკეთებდნენ? ეს მოსამართლები რომ მიდი გადაიღები კალათბურთის მაჯზე როგორ არიან, როგორ ჭამენ, როგორ ხლიპავენ, როგორ ისვენებენ, ამისთვის დადიხარ ტკიბა რა თქვენი კა? მე მგონია ესეთი რაღაცა შეხვედრებზე დადიან, რაღაცა ცოდნაზღებულობენ, მიდიან იქ საგრიალოდ და რაღაცა იქ კარს მიღმა საუბარია, კიდე თქვენი ფანტაზიაც ეყოფა მაგას რა მიხვდეთ რა არის და ეხაც აი ატეხილებთ ამბავი, ეგ ანახებთ ეხლა ამას. მოსამართლეების ნაწილი არ ეთანხმება განცხადებას, რომელიც უზენაესი სასამართლოს სახელით გავრცელდა. ირკვევა, რომ უზენაესი სასამართლოს სულ მცირე ორი მოსამართლისთვის მისაღებია იდეა, რომ მოსამართლეთა კეთილსინდისიერების შემოწმება ხელახლა მოხდეს და ამაში არათუ პრობლემას არ ხედავს, პირიქით მიაჩნიათ, რომ ეს გააჯანსაღებს მართსაჯულების სისტემას. თუმცა განსხვავებულია სასამართლოს მმართველი კლანისა და ქართული ოცნების მოსაზრება და მოსამართლეთა კეთილსინდისიერების შემოწმების იდეას პროპაგანდისტული ბრალდებებით უპირისპირდებიან. ირკვევა ისიც, რომ უზენაესმა სასამართლომ სკანდალური განცხადება ისე გაავრცელა და ისე შეფუთა, თითქოს მას ყველა მოსამართლე ერთსულოვნად ეთანხმებოდა. მოსამართლეები, რომლებიც უზენაესი სახელით გაკეთებულ განცხადებას არ დაეთანხმნენ, ნინო ბაქაქური და ეკა გასიკაშვილი არიან, რომლებიც ამ ეტაპზე საჯარო კომენტარს არ აკეთებენ. ნინო სამყურაშვილი, ჩვენი ჟურნალისტი, გააგრძელებს თემაზე საუბარს ნინო გისმენთ. დიახ, დავიწყოთ არასამთავრობო ორგანიზაციების შეფასებით. დღეს მესამე სექტორი ამბობს, რომ ის, რომ ორმა მოსამართლემ გაბედა და თქვა თავისი პოზიცია ღიად, რომ მათთვის კეთილსინდისიერების მექანიზმის ამოქმედება არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, ეს ყველაფერი ძალიან კარგია და ძალიან სწორია და ამასთან ერთად მესამე სექტორი მიმართავს სხვა მოსამართლეებსაც, პირველ ინსტანციაში იქნება ეს თუ მეორე ინსტანციაში, რომ გამოვიდნენ ისინიც და თავიანთი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით დააფიქსირონ, რადგანაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ის მოსამართლეები, რომლებიც მაღალ თანამდებობას იკავებენ და სხვადასხვა ინსტანციებში, აუცილებლად მათი კეთილსინდისიერების მექანიზმი უნდა გადამოწმდეს იმ პირობებში, როდესაც საქართველოს ყავს ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, მთავარი სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან დასანქცირებული მოსამართლეები. დღეს მესამე სექტორმა ასევე ვრცლად ახსნა ისიც, თუ რატომ არის აუცილებელი, რომ კეთილსინდისიერების მექანიზმი იყოს ამოქმედებული, რომ ამ ყველაფერს საქართველოსთან ითხოვს ევროკომისია. მურუსიძე არის ის, ვინც საუბრობს იმაზე, რომ ეს მექანიზმი არ უნდა დაინერგოს, ხომ? იმიტომ რომ მას ნამდვილად აქვს დასამალი და მან იცის, რომ დამოუკიდებელი მექანიზმი მისი კეთილსინდისიერების შემოწმების რომ შემოვიღოთ, რა თქმა უნდა, იქ დადგინდება ძალიან ბევრი პრობლემა, მათ შორის ის, რაც დაადგინა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რომ ის არის ჩართული კორუფციაში. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენ მადლობა უნდა უთხრათ იმ მოსამართლეებს, რომლებიც ამას ემხრობიან, რომელთაც არაფერი არ აქვთ დასამალი, იმით, რომ ხელისუფლება გადაფარებული არის მურუსიძეს, ჩინჩალაძეს და ყველა იმ მოსამართლეს, რომელიც არ არის კეთილსინდისიერი, ფაქტიურად ამის გამო ჩვენ შეიძლება დავკარგოთ ევროკავშირის წევრობა და ეს იქნება ძალიან დიდი პრობლემა მურუსიძის გამო, რომ საქართველო არ გახდეს ევროკავშირის წევრი. რაზეა ლაპარაკი? ხო, ჩვენ რაიმე ახალ სხვა ვიგონებთ? ჩვენ ვამბობთ, რომ რაც კონსტიტუციაში წერია, რომ მოსამართლეები უნდა იყვნენ კეთილსინდისიერი, დაე გავაკეთოთ ისე, რომ ყავდნენ კეთილსინდისიერი მოსამართლეები. ჩვენთვის ძალიან გაურკვეველია, რისი ეშინია ხელისუფლებას, თუ კეთილსინდისიერების პრობლემა არ აქვს ამ მოსამართლეებს, ან რისი ეშინია თავად მოსამართლეებს. ხო, რა ვიცი, მე რომ მკითხოს, უნებ რომ შენი კეთილსინდისიერება უნდა დაიქონდება რო შემოწმებას, არასდროს ამაზე პრობლემა არ მექნება, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ამის ამ კუთხით პრობლემები არ მაქვს. და რისი ეშინია ხელისუფლებას და მოსამართლეებს, ეს მათ უნდა უპასუხო. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მოქმედმა მოსამართლეებმა, რომლებიც თუნდაც არიან პირველად მეორე ინსტანციაში და თუნდაც მათ ის არ ეხებათ, რომ მათი კეთილსინდისიერება შემოწმებას, რომ ამოიღმხმა ამ საკითხზე, ისაუბრონ ღია და არ მოერიდოთ, არ შეეშინდეთ ამ ასე ვთქვათ გავლენიანი პირების, იმიტომ რომ საზოგადოებას უნდა ჰქონდეს სრული სურათი და ინფორმაცია იმაზე, თუ რა ხდება სასამართლო სისტემაში. ამდენად საქართველოსთვის არის გამოსავალი, რომ შემოწმდეს მოსამართლეების კეთილსინდისიერება მათი, რომლებსაც უკავიათ მაღალი პოზიციები. რა შეხება ოპოზიციას, ხელისუფლების ოპონენტები დღეს საუბრობენ იმაზე, რომ თუ მოსამართლე კონკრეტული უარს ამბობს იმაზე, რომ მისი კეთილსინდისიერების მექანიზმი იყოს გადამოწმებული, მაშინ მას საერთოდ სასამართლოში არაფერი არ ესაქმება და მაგალითად პარტია ახალს აქვს პირდაპირ ასეთი ინიციატივა, რომ თუ მოსამართლე, რომელიც უარს უთხრის კეთილსინდისიერების მექანიზმზე, მაშინ მან სასამართლო სისტემა უნდა დატოვოს და შეიძლება ითქვას, რომ სხვა ოპოზიციური პარტიებიც ასე ფიქრობენ და აუცილებლად მიიჩნევენ იმას, რომ მოსამართლეთა კეთილსინდისიერების მექანიზმი
მექანიზმი იყოს ამოქმედებული საქართველოში, რადგანაც ეს ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა არის, რომელიც ევროკომისიის 9 დათქმაში წერია და რომელიც პირდაპირ გაწერილია საიმისოთ, რომ ქვეყანამ უკვე გახსნას გაწევრიანებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები, რაც შეეხება ხელისუფლებას, მართველი პარტია ამ პროცესს კატეგორიულად ეწინააღმდეგება და ისინი შეიძლება ითქვას, რომ ღიად ამბობენ იმას, რომ ხარს უჭერენ იმ პოზიციას, რომელიც დღეს აქვთ ეგრეთ წოდებული კლანის მოსამართლე. ესე იგი, ატყობთ ახლა ეს ნაცხროვა და დასავლეთის საინფორმაციო საშუალებები რას გვეუბნებია ჩვენ, რომ ესე იგი ორი ქალი ნახეს, ორი ადამიანი, რომელმაც თქვა ორმა მოსამართლემ, რომ ჩვენო გვინდაო ესო შემოწმებაო კეთილსინდისიერებაზე. მე არ ვიცი, რატო უნდა შეამოწმოს კეთილსინდისიერებაზე საქართველოს მოსამართლეები? მოსამართლე ძვირფასო მეგობრებო გადაწყვეტილებას რო იღებს, იქ წერია საქართველოს სახელით იღებს გადაწყვეტილებას. ესე იგი, საქართველოს სახელით მოლაპარაკე მოსამართლე უნდა შემიფასოს მე ამერიკელებმა? ანუ საქართველოში მოსამართლეზე მაღლა არც ერთი ინსტანცია არ დგას. მოსამართლე შეუძლია პრემიერიც დაიჭიროს, პრეზიდენტიც დაიჭიროს და ნებისმიერი ადამიანი დაიჭიროს, თუ კი შევამტკიცებულებებით გაჯერებული გარკვეული, ესე იგი, შუამდგომლობა ამის შესახებ. და მე ახლა ამერიკელებმა უნდა გადამიწყვიტოთ ეს მკეთ თვითონ როგორი კეთილსინდისიერებიანია, ხო ვიცი ჩვენ, მაგათი კეთილსინდისიერება სად გაიშვა მართლა? და ეს ორი მოსამართლე ახლა პირობითად არის, თორე ორიც ეყოლებათ მან და 22-ც, მაგრამ აქ თავი ის არის, რომ კი მეც არ მომწონს რიგი მოსამართლეები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე ამერიკელებმა და ევროპელებმა გადამიწყვიტონ ეს საკითხი. და ამდენს რო ვაბედინებ, აზერბაიჯანი აგერ შეშფოთებულია, რომ ამ იუსაიდის პარპაში დაასრულეთო და ყველაზე მეტად ეგენი ჩვენ წინაამდე მოქმედებენ, კაცო, აზერბაიჯანს რასავნებენ? იმდე ჩვენზე არიან დაგეშილები. ბოლო-ბოლო რა გახდა ეს იუსაიდის გაგდება აქიდან რა? მე მაინტერესებს ერთი რა პროექტი განახორციელეს. ესე იგი, რას აკეთებენ? ეგასაც დააფინანსებენ ტრეინინგებს, მე რო ამბობენ, აი ჩვენო სახელმწიფოსაც ვიღებ, სახელმწიფოს დახმარება რა არის? დააფინანსებენ, ესე იგი, იმას პროექტს მერიებში, საკრებულოებში და იმ მერიებში და საკრებულოებში შემდგომში იმაშვებიან, რომ დაუტარებენ, ესე იგი, სემინარებს იმაზე, იმაზე, ძალადობაზე, გენდერ შმენდერზე, რაღაცა სისულელეებზე და ამით თვითონ აკეთებენ ტრეინინგებს, ბაბუცები ატარებენ და თან თვითონ ფულს ხარჯავენ სახელ. ეგ არის მაგათი დახმარება.